იუდი. მოდი კიდე განვმეორებთ. ჩვენ გვინდა ჩვენი ცეკვით და სიმღერით გადავიქცეთ გულოსოთ იუბილე. კარგი გოგო ხარ. აბა გისმენთ. აბა გისმენთ. მუსიკა ზაზა. როცა ჯიუტი ხდები, ხო იცი? თქვენ ხომ იცით ბავშვებო? სიჯიუტე და აბა დავიწყოთ. ერთი, ორი, შენ ცეკვა. ოთხი, სიჯიუტე ჯივი ეს არის ძომების ერთი რამე გაფერდა არ უნდა არც ზოგჯერ ზოგჯერ სიჩუმე მოდი კიდევ ერთხელ რა, რომ ბავშვებო ჩართულობა მინდა, კარგი? აბა დავიწყოთ, შენ ნუ ხარ გაჩუმებული. ეს არის ზოლების ერთი რამე ოჩა, გოგო რა იცი? ცალ-ცალკე არ ვიმღეროთ, ვეცადოთ, რომ ზაზა რო უკრავს, იმასთან ერთად ავყვეთ, კარგი? ხმაში ზოგი იმას მღერის, ზოგი ასე მღერის, ასე არა. ესე იგი ერთსულოვნად. კარგად, იმიტომ რომ ლამაზი გამოვა ბავშვებო, არა და ეს სილამაზე სხვებსაც რო ჩვენც ხო გვსიამოვნებს, არა? კაი როცა გამოდის რაღაცები, რა თქმა უნდა. ერეკლე, გადი. თქვენ ამას ამღერებთ, როცა სიჯიუტე თოჯინები უნდა გეკავოთ და თქვენ თოჯინები გუნდი ხართ თქვენ, მივხვდით? და გუნდი ბერის. გამიგე? დავიწყოთ აბა. აბა. სიჯიუტე და ჯივი ეს არის ზოლების ერთი რამე რაზედაც ავყვეთ. არ უნდა ზოგჯერ დათბობა ზოგჯერ აბა ეს ბავშვებო, თოჯინები არ დაგავიწყდეთ, მარტო კი არ უნდა იმღეროთ. ხო, თოჯინები არ დაგვავიწყდეთ, ესე იგი წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ კი არ მღერივართ, თოჯინებს ვამღერებთ, ჩვენთან ერთად მღერის თოჯინები, მივხვდით? ხალობი არ მღერის. ხო დაიღალე. კარგი. აბა კიდევ ერთხელ. მათე, გამოდი. აბა ჩემო კარგებო. აბა გამოდი. ერთი, ორი და ერთი, ორი და სამი. დედა. ერთი, ორი, სამი, ოთხი. სიჯიუტე დედა გამაფიჯა. ეს არის ზოლების ერთი რამე რაზედაც გვარტევს მიდი შენ თოჯინა. არ უნდა ხო. კაი, დავასვენოთ ახლა. კიდევ ერთხელ..